უნიკალური დოკუმენტური მასალა, რომელიც განადგურებას შემთხვევით გადაურჩა თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმში მეოცე საუკუნის დასაწყისში გადაღებული ფოტოები ინახება, რომელსაც ექვთიმე თაყაიშვილის მინაწერი აქვს. ფონდების ახალი მასალებით შევსება კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ხდება. აღმოჩენილ სურათებზე სვანური ეთნოგრაფია, ხატები და ტაძრებია აღბეჭდილი. ერთ-ერთ კადრში კი გიორგი ჩუბინიშვილიც ჩანს. ჯერჯერობით უცნობია, ვინ გადაიღო 200-მდე ფოტო. მეცნიერები ორ ვერსიას განიხილავენ. სოფო მდინარაძე კი ამბობთ. 200-ზე მეტი ნეგატივი და 100 სურათი. 1919-1925 წლებში გადაღებული სვანეთი და ფოტოგრაფის მიერ დანახული კულტურა. თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმის სასავში ის მასალები ინახება, რომელიც დღემდე უცნობი იყო. მუზეუმს ფოტონეგატივები სამი კვირის წინ გადაეცა. პირველადი დათვალიერების შემდეგ დადგინდა, რომ შემთხვევით აღმოჩენილი მასალა დღემდე კარგად შენახულია. არ აღინიშნება დაზიანებები, ეს ერთი შეხედვით. Magam mainz ეხა მიდის დამუშავება და კვლევა ამ ფოტოების თუ რაიმე დაზიანება რომელიმე ფოტოს გამოაჩნდა ჩაუტარდება საჭირო სამუშაოების არესტავრაციო და საკონსერვაციო მნიშვნელოვანი დოკუმენტაცია მუზეუმის ხელმძღვანელ სტუდენტმა გადასცა. გიორგი ჩაფარავამ ფოტონეგატივები უცნობი ქალისგან ორი წლის წინ შეიძინა, რომელიც მისთვის გამოუსედეგარი ნივთების გადაყრას აპირებდა. ამ ურნაში და გადაეყარა ეს სიგნები და სიგნების გულისთვის მოვედი და როცა ვნახე ეს ფოტოები, ფოტოებაც დამაინტერესებდა. სიგნები რაც ძირეში ფულქო და წინებში გადავიხატე და ფოტოები ამ ქალმა მაჩუქა. ფოტოების გარდა მითხრა მაქო მინის ნეგატივებიო და იმასაც გამოგიგზავნე და ერთ ახალგაზრდა ბიჭმა მომიტანა ეს ნეგატივები აქ ველოდებოდი. სვანური ეთნოგრაფია, ოქროსა და ვერცხლის ხატები, ხელნაწერები, დღემდე შემორჩენილი ან უკვე განადგურებული ტაძრები. თითოეულ ფოტოს ექვთიმე თაყაიშვილის მინაწერი აქვს. ამიტომ არ არის გამორიცხული, რომ მასალა მისი ფოტო არქივიდან იყოს. თუმცა ისტორიკოსები ფოტონეგატივების კუთვნილების ორ ვერსიაზე მუშაობენ. აი გიორგი ჩუბინიშვილი. ანუ საექსპედიციო ფორმაში არის ჩაცმული და ამ არის მინაწერი. უკვე ექვთიმეს ხელით ჭუბერი, შხიბერის ერთი შენობის ნაშთი. და მოსახულია გიორგი ჩუბინაშვილი. ერთ-ერთი ვერსიით სვანეთის უნიკალური ფოტოები შესაძლოა ექვთიმე თაყაიშვილის თხოვნით გიორგი ჩუბინაშვილს გადაიღო. თუმცა ისტორიულად ცნობილია, რომ 1910-1913 წლებში თაყაიშვილი თავად იმყოფებოდა სვანეთის ექსპედიციაში. ფოტოებზე არსად არ არის ექვთიმე თაყაიშვილი გამოსახული, მაგრამ არის ექვთიმე თაყაიშვილის მინაწერები, გვაფიქრებინოს, რომ შესაძლოა ეს არქივი ეკუთვნოდა ექვთიმე თაყაიშვილს. თუმცა რამდენიმე ფოტოზე არის გამოსახული ახალგაზრდა გიორგი ჩუბინაშვილი, რომელიც სავარაუდოდ ამ ექსპედიციაში მონაწილეობდა. ასეა თუ ისე, ვისი იქნება ეს არქივი ჯერჯერობით ზუსტად არ არის ცნობილი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ეს ქართული ისტორიისათვის ძალიან ძვირფასი წყაროა. მუზეუმში ფოტონეგატივების შესწავლა უკვე დაიწყო, რის შემდეგაც გაირკვევა, ვის არქივს ეკუთვნის ისტორიული მასალები.